კოლეგებო, მოგესალმებით, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს ხდომა. გვაქვს ახალი საკანონმდებლო ინიციატივები, თვითმმართველობის კოდექსში ცვლილების პაკეტი. კი ბატონო, ინიციატივის ეტაპზე დასკვნები დადებითია. რეგიონული პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტი წამყვანი, საფინანსო საბიუჯეტო სავალდებულო დასკვნისთვის და ამავდროულად დაჩქარებული მოთხოვნა და გთხოვთ. კი ბატონო, გთხოვთ ხარი დაუჭიროთ დაჩქარებულ განხილვას, მადლობა. და საორგანიზაციო საკითხები გვაქვს, არის წარდგინება საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარისა დელეგაციებთან დაკავშირებით ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციაში ძირითად შემადგენლობაში ხალხის ძალის კვოტით ეკა სეფაშვილის წარდგენის შესახებ. დიახ, ამას გთხოვთ რომ დავამტკიცოთ დელეგაციის ცვლილება. შემდეგ გახლავთ ლობისტის სამართლიანი მდგომარეობის შეწყვეტის საკითხი, მოგმართა ზალ სარაჯიშვილმა ლობისტის სამართლიანი მდგომარეობის შეწყვეტასთან დაკავშირებით და არის საპროცესო საკითხთა კომიტეტის დასკვნა, გთხოვთ ამასაც კენჭი უყაროთ. მადლობა. და ბოლო საკითხი ინფორმაციული ხასიათის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის მიერ მოწოდებული, რომელიც ეხება თანამდებობის პირის სავალდებულო დასწრების და კომიტეტის ხდომაზე მოსმენის შესახებ ინფორმაციების შესწავლას. სხვა საკითხები თუ არ არის, ბიუროს ხდომა დახურულია.